Hanukorept analiticas meiam gadatsemis avtori Elene Kvanjilashvili var. Eronuma bankma finansuri organizatsiebis mier kreditis amogebastan dakavshirebuli etikis kodeksi da finansuri organizatsiebis mier momsakhurebis gatsevisas momkhmarebelta uplebebis datsvis tsesis svlilebebi da amtkitsa. Etikis kodeksit gansazgulia komertsiuli bankebis mikrosafinanso organizatsiebis arasabanko sadepozito datsesebuleba sakredito kavshiris seskis gamtsemis subyektebis valdebulebebis seskis sankredits samogebisas. Dziritadi motkhovnebi 2022 წლის პირველ მარტიდან, ხოლო მომხმარებელთან და საკონტაქტო პირებთან კომუნიკაციის ამსახველი ჩანაწერების წარმოების ვალდებულება არაუგვიანეს 1 ივნისიდან ამოქმედდება. Ამასთან ფინანსურ ორგანიზაციებთან უკვე გაფორმებული საკრედიტო და სადეპოზიტო ხელშეკრულებები ინტერნეტ ბანკში 2022 წლის 1 აპრილიდან იქნება ხელმისაწვდომი. ლაშა გზირიშვილი, ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი მიერთდება. ახლა პირდაპირ ეთერში მოგესალმებით. Bătno lașa, didi madloba, tkveni droistvis. Bătno lașa, randenime, martlat sagulis khmo momentia am tsulebebshi da pirveli rats tvalshi momkhda motkhovnamde depozitis tsneba. Ai upro detalurad rom gagvarkviot ras nishnavs es tsneba da momkhmarebelistvis tvkat rit ikneba is mnishnalovani. Kidev ertkhel mogesalmebit, tkven rats akhsenet es ekheba momkhmarebelta uplebis datsvis tseshi gankhortsielebul tsulebebs. Motkhovnamde depoziti es dgemdets iqo bazarze, ეგრეთ წოდებული შემნახველი დეპოზიტი, სხვადასხვა სახელით არის ცნობილი. ეს არის ისეთი დეპოზიტი, რომელზეც ფაქტობრივად თავისუფლად შეგიძლიათ თანხები განათავსოთ, ნებისმიერ დროს შეიტანოთ, ნებისმიერ დროს გაიტანოთ და ვადიან დეპოზიტთან შედარებით უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთი ერიცხება. ცვლილებებმა უბრალოდ, ასე ვთქვათ, ჩვენ გავაკეთეთ სტანდარტიზება, როგორ უნდა იქნას დათვლილი ეფექტური საპროცენტო განაკვეთი ასეთი ტიპის ანაბრებზე. მოგეხსენებათ, რომ ახლა ვადიან ანაბარს აქვს კონკრეტული პირობები, ანუ ვადა, თანხა და საპროცენტო განაკვეთი წინასწარ არის ცნობილი, როდესაც მომხმარებელი განათავსებს, მაგრამ შემნახველ დეპოზიტებზე გამომდინარე იქიდან, რომ თანხის მოძრაობა ნებისმიერ დროს არის შესაძლებელი, აუცილებელია გარკვეულ დაშვებების გაკეთება, ხო? და დღემდე როგორ აკეთებენ ამას ბანკები, რომ სხვადასხვა დაშვებებს იყენებენ, სხვადასხვა თანხებს, სხვადასხვა პერიოდებს და მსგავსი ტიპის პროდუქტების შედარებით რთული იყო. Amitom ჩვენ გავაკეთეთ დაშვებების სტანდარტიზება, ანუ თქვით რომ თუ შემნახველ ანაბარზე იგი მოთხოვნამდე დეპოზიტზე ეფექტური საპროცენტო განაკვეთს დათვლით, უნდა დათვალოთ შემდეგი დაშვებებით. Არის ორი ტიპის ასე ვთქვათ სქემა, როგორ შეიძლება რო პროცენტი დაერიცხოს, თვის განმავლობაში არსებულ მინიმალურ ნაშთზე ან დღის ბოლოს არსებულ ნაშთზე და ამ შემთხვევაში უნდა იქნას გათვალისწინებული კონკრეტული თანხები აი ამ დაშვების გამოყენების დროს. ეს საშუალებას მისცემს მოხმარებლებს, რომ სხვადასხვა ბანკში მსგავსი ტიპის პროდუქტები ერთმანეთს ძალიან მარტივად შეადარონ. Გარდა შემნახველი ანაბრებისა, რაც მოიცვა მომხმარებელთა უფლებების დაცვის წესის ცვლილებებმა, რაც ცვლილებები შედის, კიდევ ერთი საგულისხმო თემა და მნიშვნელოვანი თემა უკავშირდება ოვერდრაფტებს. ოვერდრაფტების შესახებ ინფორმაციის ხელმისაწვდომობას. Იყო ხოლმე შემთხვევები და მომხმარებლების პრეტენზიებიც ამას ხატყობდა, რომ მომხმარებლები ზოგჯერ ვერ არკვევდნენ მათთვის ხელმისაწვდომი თანხიდან რამდენი იყო მათი კუთვნილი პირადი თანხები და რამდენი იყო ოვერდრაფტიდან ასათვისებელი თანხა. Და ცვლილებების მიხედვით, როდესაც მომხმარებელი ბანკომატზე მაგათაც შეამოწმებს თავის ბალანს, თუ ბანკი ბანკომატზე უჩვენებს ოვერდრაფტის ლიმიტს, აუცილებლად ის გამიჯნული უნდა იყოს მომხმარებლის პირადი თანხებისგან. მარტივად რო ვთქვათ, მე თუ ამოწმებ ანგარიშზე რამდენი მაქვს ხელმისაწვდომი თანხა, ცალცალკე უნდა იყოს ნაჩვენები პირობითად ჩემი თანხა არის მაგათაც 100 ლარი, პლუს ხელმისაწვდომი მაქვს ოვერდრაფტიდან ასათვისებელი ლიმიტი მაგალითად 200 ლარი და ჯამში ჩემთვის ხელმისაწვდომია 300 ლარი. კი ბატონო, ბატონო ლაშა, პირდაპირ გეტყვით, რომ ეს ცვლილება მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებაა და მართლა მნიშვნელოვანი არის მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ ოვერდრაფტი, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ხშირი სესხი არის განსაკუთრებით, ვთქვათ, მათ შორის აი ხანდაზმული ასაკის ადამიანებისთვის, ასე რაც უფრო გამჭვირვალე იქნება, ეს რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ რა ტიპის აქ საჭირო იქნება, ვთქვათ, საფინანსო სექტორისგან რაიმე ტიპის ხარჯების გაღება, ვთქვათ, რაიმე ტიპის ტექნიკური, ესე ვთქვათ, გადაწყობა იმისთვის რომ რეალურად აი ცალცალკე დაინახოს მომხმარებელმა ეს ყველაფერი. ერთია, ვთქვათ, მომხმარებლის დაცვა, მეორეა, ვთქვათ, იმ სერვისების
gazuireba, rad șeizleba, am tipis dat sus mocues, cum? Tehnicul sulebi, bune priviero, saciro ikneba. Eset mișlovania rom, ai informații mizodeba și sfada spa comerțiul banc, sfada spanairi midgoma, asta practica sfada spanairia, dar imisui so, irtiani practica și eu în tamo, care bi spus, asta cu la bucă martiri, o simi toga, că tam este standardizat. Tun sa tehnicul ceareva, ari kneba, zalia de tam heptan dacă o și rebunda, harge, ta pot cu și ce rugos ca uia, finanțul institut, heptan, dar sa vologeam și ședegi pe uradu pro, asta cu mișlovania ikneba, mo, care bi si promulul, bo, spa sa zisit, idee, dar cu ultec. Tehnicuri sulebze gazeuli harci plus amistuis gazeuli drotsluiecit comerciul banc efta is tun aghenishnos ro zogiert banks es asetu ise garkoutsnad upe realizebulits ki aqs amito garkoutsluebi ratkoma unda tehnikur natsilshi dachirdebat da erti mishlovani tema kide garda vtkvat bankomatze ai informatsiis sasakhvisa rogoz tken aghenishnet mokhvarebis informirebuloba ro mishlovania rodesats overdraftidan mokhteba tankhis atviseba amis shesakhebats damatebits shetkobine Bună ca examus, mă pare bine. Este să mă controlez acutare tânge. Ei bătănu. Cine ertie tulle baris, își cheba muzravi cone bit, uzurul meu copil își cheba bistuiz. Efecturi sa procento, gana cuatis da angarișe bas. Rai tulle ba, amșem tuvaș. Am și întrebat și dar ebitul pro tehnicul își tulle baris. Coincidență, să se scop produse de da, să depozitul produselor de voit hoiba, egrețul de bule, efecturi sa procentul cana cu tistana garișeba, ar să obșe sa vam si formula, da, martiva drotpat, efectul sa procentul cana cu cigatul ali sine bule unda icos, odată cu ischargi, romansat, mohvarbeli, gaireb, sam se scrie, sarge blobisatus. Gargoyul tipi se scrie, mozdravi, conebitul zunul copil ze, zita dacă ar să obarim, sire zomis, egrețul de busalom barde se scrie, asevim, sire oadianze, produse specifice. Dan gamom din are da specific catualis cinebit, dar cu tipis harjebi asele unda ikna șepanili, efectul sa procentul gana pe cea care s-au bari, pirul cu tmei dris ca nu au bași și se sazlu da sa chisrebe harjebze. Ise tiromel sa-ți mohare bel ținea sa arga da ești smagram și izlebaru da echisos pirul cu tmei dris ca nu au bași. Chide vreo tot pirul și dar e bifrozet tehnicul detalia, didi scoaba asupra celiba. Are hosac zlobit unca, cam ciura lobi tu asa zisit, dar sori informații asa cu tu asa zisit, ma ciuri sa se pleoi și data sa te pși, eset mișlo. Da, tweeton cu at efecturi sa procent ogana cu atiamit ca izrdeba, nu estatul ilia. Am metodic datul efectului sa procentul gana cu eti, ședare bit upro didi ikneba, tu sa scoau barat ca unda arkneba randini merteuli, tunca sa procentul gana cu eti upro magali gamova, am metodologii datului vidre manam de aseo. Tunca kide o trebuie pro eseheba, folod mozdravul conectul zuna potul se scrie, practica și esaris upro mokleva diani se scrie, razit zogada de efectului sa procentul gana cu eti CDD, scoala se scrie în ședare, mi se dați bune privire. Însă, dat ca unde ați trebuit ca noi dat vienul cearciul. Văd nu lașa, așteve, agnișnului aris, tocat se bis webgurze, rom, ce nu ac urde bito, real urat bazar ze ar să bu practica, să vă analizez, tam practica asta, și am dgomu cu em, tocat pasuhop, taiam, sac anum de blut, scoat ipis, gadeți scoat ebit. Erter tip, practica, razeți, rați, țalian, șirat, ce îmi scar și Hteba არის ის რომ აი მაგალითად მობილური ნომერი რომელიც ვთქვათ გადმოვიფორმეთ და მანამდე ეს ნომერი ვთქვათ რომელიღაც მსესხებელს მითითებული ჰქონდა როგორც ვთქვათ ან თავდები ან საკონტაქტო პირი ან რაღაც ამდაგვარი და შემდგომ ვთქვათ იგივე აი ამომგები ორგანიზაციებისგან ამ ნომერზე მუდმივად ირეკება მუდმივად ისმება კითხვა იცნობთ თუ არა ამ პიროვნებას და ეს გრძელდება იმ შემთხვევაშიც თუ კი în germe pasuchs da abrunept rom aritsnopt da vtkvat adre albat es nomeri chemamde skvas khonda tu pasukhobs raime formit vtkvat ai am zalien shematsukhebel zareps vtkvat es gadatskvatebi romlebits etikis kodekshi sheitanet Gmadlov, kitkvistvis, tken martali vrzanet da chven sarertro gaguitskhadebia ro zogadat nebismieri akhali tipis motkhovna regulația matchorts mohvarebota uplebis datsvis tsersi ikneba es tu etikis kodeksi efuzneba konkretul saciroebebs tken citro tskheli khaze mokhvedebs erul bankshi chven mudmiva gvaqs kavshiri mohvareblebtan matgan viget
pretenzies finanțul organizației scriptan, uapă de bazarze, canuitare bulmoule, niște ratipis probleme biatuhept mat. Da, și s-a pamisat, ai am pretenzie, reagire bis ședeghiari, zustat bis mothole bi, romusat sau sahat home, periodul normativ la tepș. Ismagal, ti las pe moi panet, carpouți la asuhop, setichis codexis ertertimut. Chomna romelis cu biscops, şemdex rom. Sestan dacă aşire bun pirs, mă pare bătând dacă aşire bun pirs. Căzor. Ca contactor pirs, şi uzliam moit fos comunicaţii şedvota. Rodesat mas creditori urecaş. Ac lătmau des pida pirc aşir şi aran şestomi tapixire bun telefonis numre bătani. Mi doresc problema. Adresar se uda da savara udut. Mama aşir ciar se obsim tor. Mă găsesc bat telefonis numre bis. Aşa agres cu anu bis putit. Dar poate bise probleme biarista concret cu ad efi adamianis nu beșeliba șemtomși pierus caigi do spas ca daie cesta informații ca nahleba arhdeba holme finanțul organizația și gaun din arhile o șeibă ușor mumhmare bă marși at copilus finanțul organizația s-o desat mai șeițu la telefonis numeri magram is mătho un arăt cai do etichis codec și garco uțilă dar problema sa să pasul copsan că de otră gaume ori cum mumhmare bă tan dac au și rebutir sa contactopis se gătă de bus om să spui tot mumhmare bă li utiteps ხელშეკრულებაში ან კანაცხადში, მას შეუძლია რომ მოითხოვოს კომუნიკაციის შეწყვეტა და უკვე კრედიტორს აღარ ექნება უფლება რომ კომუნიკაცია გააგრძელოს. კი ბატონო, დიდი მადლობა ამ განმარტებებისთვის. Მართლაც ერთ-ერთი ძალიან საინტერესო თემა ჩვენი სააგენტოს ვებგვერდზე gmcertini.gz-ზე ვთქვათ აი ამ ესე ვთქვათ ცვლილებების დადებას ავტომატურად მოყვა მკითხველთა ძალიან დიდი დაინტერესება. Სულ ბოლოს რომ შევაჯამოთ სტანდარტიზე აი ამ წესების და ვთქვათ ყველა საფინანსო ინსტიტუტისთვის ერთიანი წესებისთვის დამორჩილება ვთქვათ საბოლოო ჯამში იქონიებს თუ არა გავლენას სესხის გაძვირებაზე და ამით დავასრულოთ. Zogadat ertiani წესების არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის რომ მოხარებს უფრო მარტივად შეეძლო სხვადასხვა მომსახურებისთვის ერთმანეთთან შედარება პრაქტიკა იყოს ერთგვაროვანი ის მოთხოვნები რომელიც ჩაიდო ეთიკის კოდექსში ჩვენ არ ვფიქრობთ რომ ამას რაიმე გავლენა შეიძლება ქონდეს პროდუქტების ფასზე გამომდინარე იქიდან რომ ხარ საუბარი უკვე გაცემული სესხების ამოღების პროცესზე რა თქმა უნდა ცირედ მაგ გარკვეულტის დანახარჯვა ფაქტი გივე ინფორმაციის შენახვასთან დაკავშირებით ფინანსურ ორგანიზაციებს ამ ხარჯის გაწევა მოუწევთ, თუმცა საერთო ჯამში აქ არის საუბარი უფრო პრაქტიკის გაუმჯობესებაზე და საქმიანი ურთიერთობის ჩამოყალიბაზე მომხმარებელთან, მასთან საქმე და ზრდილობიანი ურთიერთობის ქონაზე და ეს ტექნიკურად და ფიზიკურადაც ვერ გამოიწვევს გარკვეულ ტიპის სესხების თუნდაც გაძვირებას. მთავარი ამოცანა ნებისმიერი მოთხოვნის დროს მათ შორის ეთიკის კოდექსის შემუშავებისას არ ყოფილა რომელიმე მხარის ინტერესის დაზიანება პირიქით იმისთვის რომ მაქსიმალურად დაბალანსებული იყოს ორივე მხარის კრედიტორის და მოვალის ინტერესები და მათი უფლებები. Ai amintit mohtaia, sorec, etichis codexii și mușcă. Didi madloba, zrdilobis, să tot cât regulații de martfarum cu cirdeba, s-am țofarut pe urame ze minuti. Tepsalin, didi madloba, bat nu lașa, lașa gzirișul, cu ce în tanert, da, pasuhob, da, analitica, șechit, copsul, în sala, mă sadu, nagamu, cu ce tu, ce nicolaji, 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 ce nicola